თან ხელისუფლების განა ყველაფერია მოსალოდნელი ვინაიდან იმის შიშით რო გარდამეცალა უფლებას ყველაფერზე მედიან ეს რადიკალური ჯგუფები და ხელისუფლება თითქმის უმესონში მოქმედებენ ესენი შერწმულები არიან ერთმანეთს და ხშირ შემთხვევაში ერთი ნარატივი აქვთ რომელიც მოდის რუსული სპეცსამსახურებიდან ფსბ-დან მითითებებს იძლევა რუსული სპეცსამსახური ამიტომ არაფერი არ არის გამორიცხული, მაგრამ არ მგონია რომ ეს გაბედონ, იმიტომ რომ 150000 და 200000 კაცს არ მგონია რომ მე ძალა დაუპირისპირდეს, ან თუნდაც სპეცრაზმი, ან კიდე რაღაც, იმიტომ რომ ისინი სპეცრაზმელები ჩვენი მოქალაქეები არიან და მათაც უნდათ, რომ ეს ქვეყანა განვითარდეს, მათაც უნდათ ნორმალური ცხოვრება, ცხოვრება უნდა თავისი შვილებისთვის, უკეთესი ცხოვრება თავისი მშობლებისთვის, თავისი ნათესავებისთვის და თავისი გარემოცვისთვის. ამიტომ ეხლა ესეთი დაფინანსებული 200-ლარიანი და 300-ლარიანი რადიკალური ჯგუფები და თუ გამოჩდებიან ამ ხელისუფლებისთვის, ეგ პრობლემას არ წარმოადგენს. შეიძლება, შესაძლებელია ამას წავიდნენ. ვინაიდან კუთხეში არიან მიწვეული და არ იციან რა გააკეთონ, აი ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ სიტუაცია დაიძაბოს და ჩვენ არ მივიღოთ 6-თვის შემდეგ ის კანდიდატის სტატუსი, რაც გვითხრა ჩვენმა ევროპული პარტნიორებმა, რომ აი შეასრულებთ ამ 12 პუნქტს და მაშინ მოგზავნით ჩვენთან და შემდეგი გავაგრძელოთ შემდეგი პროცესი.